ზოგადად გაუზე ძალიან მაღალი მოსაზრების ვარ. ფაქტია, რომ ერთ-ერთი მოწინავე უმაღლესი სასწავლებელია. აუდიტორია ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა შეკითხვები სტუდენტების. მე ყოველთვის მიხარია, როცა ჩვენ წინ ვართ. გაუს დაფუძნებას ვიხსენებ, მე 10 წლის წინათ იყო, მახსოვს როგორ იქნებოდა. სიხარული და სიამაყით მინდა თქვა, რომ გაუს კურს დამთავრებულები უკვე წარმატებული ადამიანები არიან. ეს არის ის ახალგაზრდა თაობა, რომელიც არ გავს ჩვენს თაობას იმავე ასაკში და არის უკეთესი. აუდიტორია, როდესაც არის კეთილგანწყობილი, თბილი, ანუ დამხმარე, რომ შენ გამოგივიდეს რაღაც, აი ეს სტუდენტების ეს არაჩვეულებრივი თვისება და პუბლიკის ჩემთვის არის ძალიან დასაფასებელი. მე ხშირად მიწევს სტუდენტურ აუდიტორიასთან შეხვედრა და ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული. უკეთესი შედეგი დავახვედროთ იმ თაობებს, ვინც გაუში გაიზრდება და როდესაც ისინი ჩვენ შეგვცვლიან. საქართველოს საგანმანათლებლო სისტემაში გაუ ერთ-ერთი საუკეთესოა. ამ ქვეყანაში შეიძლება მოტივირებული, მაღალი კვალიფიკაციის ადამიანები და მე ფიქრობ გაუ აი ამ შენელობაში საკმაოდ სერიოზულ როლს ასრულებს. მე და გაუს აუდიტორია ერთმანეთს გაუგეთ. გაუგეთ. იპოვე შენი პროფესია გაუში. უმაღლესი განათლების, უმაღლესი სტანდარტი.